მასთქერის პრინციპი ქართველ ამომრჩეველს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს ამის შესახებ ჯონ ბასმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236-მე წლისთავისადმი მიძღვნილ მიღებაზე განაცხადა. ელჩის განმარტებით მასთქერის პრინციპი ეს ის სამართლებრივი ჩარჩოა, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. მასთქერის პრინციპი საქართველოს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. უახლოესი საარჩევნო ციკლისთვის საქართველოს აქვს სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, აუცილებელია პოლიტიკურმა პარტიებმა ყურადღება დაუთმონ კამპანიას და ერთმანეთთან კონკურენციას და არ გაამახვილონ ყურადღება იმაზე, რომ საარჩევნო პროცესი არ არის ლეგიტიმური და იდეალური. იდეალური საარჩევნო პირობები არცერთ ქვეყანაში არ არის. And not spending